საქართველოს პარლამენტში არის შეტანილი კანონპროექტი, რომლითაც ჩვენი ეგრეთ წოდებული ეს ნაცმოძრაობასთან და ნაცმოძრაობასთან დაახლოებული პარტიები ითხოვენ, რომ შევიდეთ ცვლილებები გარკვეულწილად აი აღნიშნვასთან დაკავშირებით და 9 მაისის ნაგივრად ჩვენ ვიდრესასწავლოთ 8 მაისს. ეგ თავაზობთ აი მაისის ნაცვლად 8 მაისი ფაშიზმზე გამარჯვების დღის შეცვლის ინიციატივით რამდენიმე ოპოზიციონერი დეპუტატი გამოდის. საკანონმდებლო შეთავაზება ბიუროს დღევანდელ სომაზე განიხილება. კანონმდებლები თარიღის შეცვლის მიზეზად ევროპულ გამოცდილებას ასახელებენ. ამჟამად 9 მაისს, როგორც გამარჯვების დღეს, საქართველო რუსეთთან და სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებთან ერთად აღნიშნავს. გამონაკლისია ბალტიის ქვეყნები და უკრაინა. ისინი დიდი ბრიტანეთის, შეერთებული შტატებისა და ევროპის ქვეყნების მსგავსად ერთი დღით ადრეზე იმობენ. მართულ გუნდში თვლიან, რომ თარიღის შეცვლის აუცილებლობას ისინი ვერ ხედავენ. მაისთან გამარჯვების დღე არის 8 მაისი და ცივილიზებული მსოფლიო აღნიშნავს სწორედ 8 მაისს, ნაცვლად 9 მაისის. იმ ფონზე, როდესაც რუსეთი აგრესიას ახორციელებს უკრაინის წინააღმდეგ და აბსოლუტურად იზოლირებულია ცივილიზებული მსოფლიოსგან და იმ ფონზე, როდესაც საქართველოს გაცხადებული აქვს ევროკავშირში წევრობის სურვილი, განაცხადით მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ შეიცვალოს ეს თარიღი საქართველოსშიც.